დილამშვიდობისა მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ყველა მინდა დავპატიჟო. და გადაუზიარეთ. დღეს ვისაუბრებთ ისევ და ისევ იხვხ-ს მხელაზე. თქვენ იცით ვინ არის იხვხ ხო? აი ეს წიგნი გვადიდებს იხვხ-ს ძველი აღთქმის საკითხებზე და მანამდე კი მინდა გაგაცნოთ, რომ საპატრიარქოში დაიწყო დიპლომის ქურდების ხელა. მას მეგობრებო, დიპლომებს იპარავენ საპატრიარქოში თურმე. აბა კარგად წაიკითხეთ რა ხდება საპატრიარქოში, სანამ ჩემი თმები გავიშალე და ლამაზად გამოვეწყվე. როგორც ყოველთვის, ჩემო კარგებო, ჩემო შვილუკებო, ახალი ამბები საპატრიარქოდან ახარ გვინდა. ახლა თქვენ გესაუბრებათ ერთკაციანი სახელმწიფოს, ერთკაციანი საპატრიარქოს, ერთკაციანი სექტის დედაო თამარი. ხო, ასე შემარქვეს მეგობრებო და ლამაზად გავიკეთეთ თმები. ნახეთ რა ლამაზია. ცოტა გავიფუმფულოთ. ცოტა ესე მოვწიოთ. ცოტა ესე დავჯდეთ. და მოდი ეხლა დავიწყოთ ჩვენ იხვხ-ს მხელა. გუშინ სად შევჩერდით? გახსოვთ? სად შევჩერდით? მე აღარ მახსოვთ და წერტილი დავსვი იქ სადღაც მოიცა, აი წერტილი, თავი მე-14. როგორ გამოვიყურები, ისიც დამიწერეთ მეგობრებო. აუცილებელია მწვანე კაშმირი, აუცილებელია. თორე ისე მეგობრებო ვერ მიცნობს ხალხი თუ რას ვაკეთებ. დედაოს მწვანე კაშმირის ჟაკეტი უნდა ეცვას აუცილებლად ჩემს სახელმწიფოში. გინდათ გითხრათ რატომ? იმიტომ მეგობრებო, რომ ეხლა გაგანდობთ ისეთ რამეს, ჩაიწერეთ, მოამზადეთ კალამი, ფურცელი ჩაიწერეთ. თურმე მეგობრებო, მწვანე ფერი ისეთ თვისებებს ატარებს, რომ თუ სადმე ვინმე ჯოჯოა, მწვანე ფერს ვერ ხედავს. ესე იგი გამოდის, რომ თუ სადმე ჯოჯოა მაგ სივრცეში, ეხლა საიდანაც მიყურებთ, მე რომ დავინახავს, დაინახავს მხოლოდ ჩემს თავს. ჩემს ტანს ვერ დაინახავს და შეძლებს და გვარად შესაბამისად ვერაფერს ვერ მავნებს. აი ასეა მეგობრებო. ჩაიცვით მწვანე ფერები, რომ ჯოჯოებისგან იყოთ განსხვავებულები. კაი. დავიწყეთ მეგობრებო, ეს ახლა გვიყო ჩვენ ხუმრობები და საპატრიარქოს ახალი ამბები, რომ დაიწყო თურმე საპატრიარქოში დიპლომების პარიაობა და ჩვენს დავიწყოთ ახლა იხვხ-ს მხელა. ჩვენ ნახეთ, რომ დაბადების პირველი თავიდან, მეორე თავიდან, მესამე თავიდან, მე-14 თავამდე ხდება არეული დარეულობები, ღმერთი ხალხს twins ურევს, ღმერთი ხან გაერთიანებულ ადამიანებს, რომლებიც ღმერთამდე მიდიან, უშლის, ენებს უცვლის, რომ მათ ყველაფერი არ შეძლონ, თან ამბობს, რომ ისინი აწი ყველაფერს მიაღწევენო და მოდი ისე გავაკეთებო, რომ დავშლი ამათო და მოკლედ ეს ხალხი ცდილობს ღმერთამდე მისვლას, ღმერთი კი ცდილობს ამათ დაშლას. აბა რა ხდება ახლა მეგობრებო? თანაც მერე ატყუებს იმას მოსეს ეუბნება თურმე რომ წადიო და მოატყუე შენის ეგვიპტელებიო, რომ შენი ცოლია, შენი ცოლი ვითომ შენი და არისო, მერე გაბრაზდება ის ეგვიპტის მეფე, რომ რას მეუბნებოდიო, ბიჭო, გეთქვაო, რომ შენი ცოლი იყო, სხვა თვალით შევხედავდიო და ასე შემდეგ. მოკლედ არეულ დარეულობებს twins უღრძობს ეს ღმერთი ადამიანებს, ეს ღმერთი ეს იხვხ ღმერთი რა, ანუ არ ვიცი, სახელი ჯერ არ ჩანს ამ ღმერთის,
ვიღაცა ღმერთი, რომელზეც წერენ, რომელიც ესაუბრება მოსეს, რომელიც ესაუბრება, ესე იგი, ენოქს, რომელიც ესაუბრება ნოეს, ტვინს ურევს ამ ხალხს. კარგი, წამოდი ახლა ვნახოთ, რას გააკეთებს კიდევ საინტერესოს. მოხდა ისე, რომ შინყარის მეფის ამრაფელის დროს აროქმა ელასარის მეფემ ქედარლაღომერმა ელამის მეფეს და თიდაყალმა გოიების მეფემ, ანუ გოიები შემოვიდნენ ახლა საინტერესოა. გუშინ ლევანს ჰქონდა საუბარი იმაზე, რომ გოიები არ არიანო როგორ თქვაერიო, ის არიან სხვაერიო და ნუ როგორც ჩანს ებრაელები გოებს სხვა აღიქვავდნენ და მათ შვილებს ჭამდნენ, თავიანთ შვილებს არ ჭამდნენ. ხო, საინტერესო რაღაცები წერია, მეგობრებო, ისეთი ტვინღრძო რაღაცები ამ წიგნში, რომ ამ ბიბლიაში, რომ მოდი ბოლომდე ვიღრძოთ ტვინი და დავასრულოთ რა, დავასრულოთ ეს ტვინღრძოობა ჩვენ ქრისტიანებმა, ოკეი? ვნახოთ ქრისტემ გადაუსვა ხაზი ამას თუ არ გადაუსვა ხაზი. მე ამას ვეძებ ახლა, ხო? ისე რომ იცოდეთ, თქვენი დედაო თამარი. მოხდა ისე, რომ ბრძოლა გაუმართეს ბერაყს, სოდომის მეფეს, ბირშაყს, გომორის მეფეს, შინაებს, ადმას მეფეს, შეემებრს, რა სახელებია მეღრძო თვალები, მოიწერეთ წუთით. ხო, აქ იცი სად მოვედით, რომ მოსემ ესე იგი თავისი ცოლი, ძალიან ლამაზი ცოლი იყო, მოკლედ ისეთი ლამაზი ცოლი იყო, რომ ესეთი ლამაზი ქალი არ მოიპოვებოდა დედამიწაზე, შვილებს ვერ აჩენდა, მაგრამ მაინც ეტყობა იმიტომ იყო ლამაზი, რომ შვილი არ ყავდა გაჩენილი და წელის ტკივილები და თავის ტკივილები არ ქონდა, ხო და ამ მეფეს კი მოეწონა ეგვიპტის მეფეს ეს ქალი, წაიყვანა თავისთან ღამით. და მე გასკდა ეტყობა უთხრა იმ ქალმა, რომ მე მოსეს ცოლი ვარო, რეებს მკადრებო და გამოვარდა ეს მეფე და შენ ბიჭო გიჯი ხო არ ხარ, რეები მომატყუე, თუ შენ ცოლი იყო, ვერ მიხარი აქამდე და გამოხარა ესენი რა. და ეხლა რა იწყება ომი. რა ომი იწყება? მოხდა ისე, რომ შინყარის მეფის ამრაფელის დროს არიოქმა ელასარის მეფემ ქადარლაღობერმა ელამის მეფემ და თიდაყალმა გოების მეფემ ბრძოლა გაუმართეს ბერაყს, სოდომის მეფეს. ესე იგი სოდომი იყო ის ადგილი, საიდანაც გამოაგდეს ახლა ის მე მგონი სოდომი, ეგვიპტე, სოდომი, გომორ. სოდომი რატო აქ ნახსენები, რატო გადავხდით სოდომში? იმიტომ რომ ხო, ასე იყო, ვიდრე მდეუფალი არ გაანადგურებდა სოდომსა და გომორს. გაიხედა ლოტმა და დაინახა, რომ იორდანეს მთელი მხარე ცოღარამდე ირწყვებოდა. ასე იყო, ვიდრე უფალი არ გაანადგურებდა სოდომსა და გომორს. ესე იგი, ცოღარამდე ირწყვებოდა. ეს იმას ნიშნავდა, რომ ირწყვებოდა, იცით რას ნიშნავს, მეგობრებო? მოსავალი მოყავდათ. სოდომსა და გომორში მოყავდათ მოსავალი. აქ ეხლა ესე წერია. ვიღაცამ თუ გითხრა, რომ ჩვენ რომ აი სოდომ და გომორში ისეთი საშინელებები ხდებოდა, რომ ერთმანეთთან წვებოდნენ, ეს აქ არ წერია. მაგრამ აქ წერია, რომ ირწყვებოდა აი რაღაცა ტერიტორიამდე და ამიტომ სანამ ღმერთი მას არ გაანადგურებდა, იქამდე იყო მეურნეობა. მოდი ახლა ვნახოთ ახლა აქ კიდევ სოდომია ბერაყს, სოდომის მეფეს, ბირშაყს, გომორის მეფეს, შინაებს, ადამას მეფეს, შემემებრს, ცებოიმის მეფესა და ბედაყის ან ცოღარის მეფეს. ესე იგი, ამ მეფეებმა დაუწყეს ამ მეფეებს ომი. თავი მე-14-მდე კი არა, მე-14-ის მერე. ყველა ესენი შეიკრიბნენ სიდიმის ველზე, ანუ სოდომი ხო იყო, აქ სიდიმია ახლა. სადაც ახლა მლაშე ზღვა. მლაშე ზღვა სად არის, მეგობრებო? მლაშე ზღვა არის სადღაცა ისრაელის ტერიტორიაზე არ არის? მლაშე ზღვა რო ტივტივებს. ხო, სადღაც იქით 12 წელიწადი ემორჩილებოდნენ ქედოლაღომერს და მე-13 წელს აღუდგნენ. მე-12 წელს მოვიდა ქედოლაღომერი თავისი თანადგომი მეფეები თურთ და
ამოწყვიტეს რეფაიმები. რეფაიმები რაღაცა ნაცნობის სახელია, მეგობრებო. რეფაიმები, მოიცა რეფაიმები. აშთორეთ კარნაიმში, ზუზიელები ჰამში და ემიელები შავე კირიათაიმში. ოკეი, კირიათაიმ. და ხორიელები სეყირის მთებში ელფარანამდე. უდაბნოს პირას რომ მდებარეობს. ესე იგი ამოწყვეტაზეა რა, ხალხმა ეხლა უკვე იმას მიბაძა ღმერთს, რომ ამოწყვეტაზე არიან, ერთმანეთს დაერივნენ რა, მაგის დედავათირე. უკან მობრუნებისას მივიდნენ ყენ მიშფატთან, აწინდელ კადეშთან და დაარბიეს ყამალეკის მინდვრები და ამორეველნიც ხაცაცონ თამარის მკვიდრნი. ამორძალებთან ეხლა ამორეველნი არიან ამორძალები, რო იცოდეთ. ამორძალები ხო იცით ვინები არიან? მე ესე ვფიქრობ, ამორძალები იყვნენ ქალები, აი თამარის მკვიდრნიო, მაგარია ეს თამარი. რამდენჯერ გვხვდება ბიბლიაში სიტყვა თვითონ ეს სახელი თამარი რა. თამარის მკვიდრნი, ხაცაცონ თამარის მკვიდრნი, ესე იგი ესენი არიან, აქ ქალია მეფე, ამორძალების მეფე არის თამარი და იმათაც დაერივნენ და სხვათა შორის ჩვენთან აქ მცხეთაში აღმოჩენილია ქალი მებრძოლები. სავარაუდოდ ისინი აქ სადღაც ახლომახლო ტერიტორიაზე იყვნენ ეს ამორძალები. ხო იცით, ამორძალები ისეთები იყვნენ, რომ კაცები კი არ ყავდათ თავიანთ სამფლობელოში. ჩამოდიოდნენ მოსახლეობაში, ყველაზე ძლიერ მამაკაც დაითრევდნენ, მასთან ჰქონდათ ურთიერთობა, დაორსულდებოდნენ, მიდიოდნენ. თუ გაჩნდებოდა მამაკაცი, გადმოუგდებდნენ აქეთ, ანუ ჩამოვიდოდნენ და აქ დატოვებდნენ მოსახლეობაში, თუ ქალი გაჩნდებოდა, თვითონ ზრდიდნენ. და სხვათა შორის ეს ამბავი ცხოველებშიც არის, მეგობრებო. აი, ცხოველთა სამყაროში ეხლა წავიკითხე ნინო პაიჭაძის სტატია რა, რომ ცხოველებში არის ესეთი რამე, რომ მდედრი ირჩევს ყველაზე ძლიერ მაამრს და თუ ის მაამრი მოსუსტდა, მერე სხვა უფრო ძლიერს ირჩევს და ეს არის განვითარების მეთოდი მათში. ხო და ამ ამორძალებმა სავარაუდოდ ეგ მეთოდი იცოდნენ და ასე ყველაზე ძლიერ მამაკაც ირჩევდნენ. და როგორები იყვნენ, იცით? მათ ეშინოდათ ძალიან ძლიერები იყვნენ. ისე კი არ იყვნენ, რომ ლამაზი ქალები, შილაქებით და დაბერილი ტყუჩებით და ყრიმალებით, არა, ისინი იყვნენ მებრძოლი ხალხი, აი კუნთიანი, ვაი იმის პატრონს, ვინც მათ ხელში მოხდებოდა რა. დედას სტირობდნენ ყველა მამაკაც, თუ კი ის იყო მტერი. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით ძალიან ძლიერი მსროლელები იყვნენ, სხვათა შორის მეისრეები იყვნენ და ეს დიკლოს მთაზეც არის შემორჩენილი, რომ მსროლელები ყავდათ მათ. ქალი მსროლელები ყავდათ. ხო, ეხლა უყურეთ, წავიდეთ, აბა თამარის მკვიდრნსაც მიადგნენ. ესე იგი, უკან მობრუნებისას მივიდნენ ყენ მიშფატთან, აწინდელ კადეშთან და დაარბიეს ყამალეკის მიმდევრები და ამორველნიც ხაცაცონ თამარის მკვიდრნი. გამოვიდნენ სოდომის მეფე, გომორის მეფე, ადამას მეფე, ცებოიმის მეფე, ბელაყის ანუ ცოღარის მეფე და ბრძოლა გაუმართეს სიდიმის ველზე. ანუ რამდენი მეფე ერთის წინააღმდეგ. ჯერ უსამართლო ბრძოლაა ეს, იმიტომ რომ ნახე რამდენი მეფეა ჩამოთვლილი ერთის წინააღმდეგ რა. სიდიმის ველზე უამრავი არ წერია რატო გამართეს ბრძოლა. ჯერ ვარკვევ ეხლა რა შემწვიან ერთმანეთს რა უნდათ. ქედომაღერს ელამის მეფეს მოიცადა სიდიმის ველზე უამრავი ფისის ჭა იყო. უკუიქცნენ სოდომისა და გომორის მეფეები და შიგ ჩაცვიდნენ. დანარჩენები მთებს შეეხიზნენ. ანუ ვერ მოერინდნენ მაინც, გამოიქცნენ ყველანი. ხელით იგდებს სოდომისა და გომორის მთელი ქონება. მთელი მათი სარჩო საბადებელი და წავიდნენ. ხელი
ხელთ იგდეს ასევე ხო წავიდნენ. მოვიდა ერთი ლტოლვილი და ამბავი მოუტანა აბრამ ებრაელს. მაშინ იგი მუხნარში ცხოვრობდა, რომელიც ამორվել კაცს მამრეს ეკუთვნოდა. ამორეվել კაცს მამრეს ეკუთვნოდა. კაცი არ გეგონოთ ეხლა რომ აქ კაც მამრზეა ლაპარაკი, კაცი სად მოიხსენიებოდა ქალებიც, რო იცოდეთ. ანუ დედაკაცად და მამაკაცად შექმნილი არსებები. ამორეվել კაცს მამრეს ეკუთვნოდა. ეშქოლისა და ანერის ძმას, ესე იგი ძმა ყოფილა აქ. ეს სავარაუდოდ არის სხვა სახელმწიფო, სადაც ამორძალები არ არიან მოხსენიებული, აქ კაცი არ ეყოლებოდათ, ესე იგი ეს კიდე სხვა ამორეველია. ანუ სხვა ამორეველი არ არის კავშირში ამორძალებთან. ესენი აბრაამს მოკავშირენი იყვნენ. ანუ აბრაამის მოკავშირეები იყვნენ ამორეველნი. როდესაც შეიტყო აბრაამმა, რომ მისი სახლიკაცი ლოტი დაეტყვევებინათ, აღჭურვა თავის სახლში დაბადებული 318 გამოცდილი კაცი და ზდია დანამდე. გაიყვნენ ღამით ის და მისი მორჩილნი, დაამარცხეს და ზდიეს ხობამდე, დამასკოს მარცხნივ რომ არის. დაიბრუნა მთელი ქონება, დაიბრუნა ლოტის მისი ქონებითურთ, დედაწულნიცა და ხალხიც. დედაწულნი რას ნიშნავს ახლა? საინტერესოა. ანუ უფლისწული, ქალწული და დედაწულნი. რა საინტერესო, დედა თუ წული როგორ იქნება, მაგრამ არის როგორც შანს. კურთხეულ იყოს, მოიცა აკურთხა აბრაამი და უთხრა, კურთხეულ იყოს აბრაამი უზენაესი ღმერთის წინაშე, ცისა და მიწის შემოქმედისა. ვინ ეუბნება ამას? მელქისედეკმა. მოიცა? გადავახდი, ესე იგი, დაიბრუნა მთელი ქონება, დაიბრუნა ლოტიც, მისი ქონებითურთ, დედაწულნითა და ხალხიც. მიეგება სოდომის მეფე ქედორლაღომერზე და მის თანამდგომ მეფეებზე გამარჯვებულ შავეს ველზე, რომელსაც ახლა მეფის ველი ეწოდება. ხოლო მელქისედეკმა შალემის მეფემ გამოუტანა პური და ღვინო. მელქისედეკის წესით ზიარებაზე მივადექით, პური და ღვინო იყო მათი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ფიალად დაიჭერდნენ და პურს ჩააწოვდნენ ღვინოში და ჭამდნენ. ეს ქრისტემ არ შემოიტანა, მეგობრებო, ეს იყო მელქისედეკის წესით დალოცვა. აგერ გვხვდება ჩვენ. პური და ღვინო, ის იყო უზენაესი ღმერთის მღვდელი. აკურთხა აბრაამი და უთხრა, კურთხეული იყოს აბრაამი უზენაესი ღმერთის წინაშე. კურთხეული, მელქისედეკის წესით, მოიცადე ერთი წუთით მოვინიშნავ. ამას მოვინიშნავ, იმიტომ რომ აქ მელქისედეკის წესით ზიარება აგერ შეგხვდა. მივაწერ მელქისედეკი. აკურთხა აბრაამი და უთხრა, კურთხეული იყოს აბრაამი უზენაესი ღმერთის წინაშე, ცისა და მიწის შემოქმედისა. ცისა და მიწის შემოქმედის ღმერთის წინაშე. უზენაეს უწოდებენ ესენი ცისა და მიწის შემოქმედ ღმერთს. ცისა და მიწის შემოქმედი ღმერთი, მეგობრებო, არის აპოკრიფების თანახმად იალდაბაოთი, რომელიც შექმნა სოფიამ. ანუ იალდაბაოთზე მაღლა სოფია დგას, იმიტომ რომ ის სამყაროებში გასული უზენაესი ღმერთის შვილია სოფია, რომელმაც შექმნა იალდაბაოთი, ცისა და მიწის შემქმნელი ღმერთი. ეს იალდაბაოთი, რომელიც იმ ღმერთებს ვერ ხედავს და მხოლოდ თავის თავს ხედავს. ამ მეფის სახელით აკურთხა მელქისედეკმა ეხლა ეს აბრაამი. ბრმა ღმერთი ეწოდება მას, იმიტომ რომ აპოკრიფების თანახმად სოფია მას უწოდებს, თავის შვილია ეს და უწოდებს სამუელ, რომელიც ნიშნავს ბრმა ღმერთს. სამუელ, შებრმაო. ეგრე არ არის, რომ შენ მარტო ღმერთი ხარო, სხვებიც არსებობენო. ესე უწოდებს, ესე მიმართავს სოფია თავის შვილს. ეხა უყურეთ, აკურთხა აბრაამი და უთხრა, კურთხეული იყოს აბრაამი უზენაესი ღმერთის წინაშე. ესენი უზენაესად წარმოიდგენენ ამ იალდაბაოთს. და მეთანხმა კიდე ჩემი კაფე მაშინა.
კურთხეული იყოს უზენაესი ღმერთი, რომელმაც ხელში ჩაგაგდებინა შენი მტერი. აი უყურე. ეს მელქისედეკი როგორც ჩანს, აი ამ ღმერთის დონეზეა დასული, იმიტომ რომ ეს ღმერთი კლავს, ანადგურებს, ანგრევს, სულ კლავს, სულ ანადგურებს. არსად არ წერია, რომ რაღაცა მივიდა და გამოასწორა ვითარება. მოკლის გარეშე. არსად არ წერია. ვერ ასწორებს. ეს ღმერთი, რომელსაც მელქისედეკი აგერ უზენაესად აცხადებს, ვერ ასწორებს ვითარებებს განადგურებისა და მოკლის გარეშე. ანუ არ შეუძლია მას სიტყვის ძალით თქვას და მოხდეს. როგორც ქრისტემ გააკეთა რა, სიტყვის ძალით განკურნება მას არ შეუძლია ამ ღმერთს, რომელიც მელქისედეკმა აგერ უზენაესად აღიარა, ხო? და აბრაამის იმისი სახელით აკურთხა. კურთხეული იყოს უზენაესი ღმერთი, რომელმაც ხელში ჩაგაგდებინა შენ მტერიო. ხედავ? ანუ როგორ უნდა იყოს ის ღმერთი, ქრისტეს ღმერთი, რომელმაც მტერი ხელში ჩააგდებინა ძალითა და მკვლით, სისხლის ღვრით, ხო? ვერ იქნება ის ვერანაირად ქრისტეს ღმერთი. მაშინ მისცა მას აბრაამმა ნადავლის მიათედი და გადაუხადა, აჰა როგორც დღეს ხდება ხოლმე ეკლესიებში, მოდი მე შენ გიყიდი კარგ ჯიპს და შენ მომცემ ტიტულს. ან შენ მომიტევებ. უთხრა სოდომის მეფემ აბრაამს. დღესაც ძალიან შემორჩენილია ეგ მეთოდები ჩვენს ეკლესიაში, თუნდაც ერქვას მას სინოდი და ვითომ მართლმადიდებლური საზოგადოება და ქრისტეს სახელით მწირავი საზოგადოება იგივე აგრძელებს აგერ როგორც მელქისედეკმა უზენაეს ღმერთად მკვლელი ღმერთი გამოაცხადა, ხო? ახლა მელქისედეკსაც ვამხელ პირდაპირ მნიშვნელობით სამართლიანად. უთხრა სოდომის მეფეს აბრაამმა, უზენაეს ღმერთს ვფიცავ ცისა და მიწის შემოქმედს, როცა ქრისტე ამბობს, რომ ნუ დაიფიცებთო. არ შეიძლება დაფიცვა. დაფიცება არ შეიძლებაო და აგერ იფიცება. თუ ნუ ახლა ამ დროს ჯერ არ არის ქრისტე მოსული. ქრისტე მოვა და მე ამათ ასწავლის ჭკუას და დღეს მაინც იგივე წესით წირავენ. და ამბობენ, რომ ქრისტემ არ უარყო ის ძველი აღთქმა. არა, ბებია თქვენისამ არ უარყო. იგივე მძღნერი დარჩა, როგორც ესენი იყვნენ, ხო? კლავდნენ და კაცმა ყური არ მოაჭრევინა თავისი მტრისთვის და იგივე მძღნერი როგორ შეიძლება იყოს? გამაგებინეთ რა. თუ ძაფიან ფეხსამოსის თასმა ავიღო, იქიდან რაც შენ გეკუთნის, არ გათქმევინებ მე გავამდიდრეო. უთხრა სოდომის მეფეს აბრაამმა, უზენაეს ღმერთს ვფიცავ ცისა და მიწის შემოქმედს, თუ ძაფიან ფეხსამოსის თასმა ავიღო იქიდან, რაც შენ გეკუთნის, არ გათქმევინებ მე გავამდიდრე აბრაამი. გარდა იმისა, რაც შეჭამეს მსახურებმა და რაც შემთან წამოსულებს ერგოთ წილად, ანერმა ეშქოლმა და მამრემ წაიღონ თავისთავიანთი წილი. ნუ ახლა აქ მოდის გარიგება და ისა შეთანხმება ისევ და ისევ მატერიაზე, როცა ქრისტე მატერიაზე სრულად გასცდა და თქვა, რომ ნუ დასდევთ ამ მატერიას და ნურც კუჭს დასდევთ, ხალხო. ადექით და ღმერთ შეუერთდითო, ხო? ქრისტე აშკარად სხვა ღმერთზე საუბრობს. აი, აშკარად სხვა ღმერთზე, ვიდრე აი ესენი ამ ღმერთს ადიდებენ და რა ვიცი რას უკეთებენ. მისი სახელით აკურთხებენ. ანუ მელქისედეკის წესით კურთხევა no-go-ა რა, no-go, იმიტომ რომ ქრისტესთვის მიუღებელია მელქისედეკის წესით კურთხევა. მაგას ვიტყვი რა. თავი მე-15. ამ ამბების შემდეგ უფლის სიტყვა გამოეცხადა ხილვაში აბრაამს. ნუ გეშინია აბრამ, მე ვარ ფარი შენი, დიდზე დიდი იქნება შენი ჯილდო. უთხრა აბრამმა, უფალო ღმერთო, რა უნდა მიბოძო? უშვილოდ გადავდივარ ჩემი სახლის მოურავი დამასკოელი ელიაზარიაო და ზარი გეკავს. უნდა ვუპასუხო მეგობრებო, სკოლიდან მირეკავენ.
ელია ზარიაო მეგობრებო და ელია ზარიაო და უნდა მოვაგვარო ერთი დარეკვა ბოდიშით იმიტომ რომ რაღაცა სასწრაფო გადასარეკი მაქვს ამიტომ ეხლა გავთიშოთ მეგობრებო და კიდე ჩავთავ ლაივს უკვე მე-15 მუხლიდან დავიწყეთ ხო ეხლა უნდა განვახორციელო ერთი ზარი კარგით შენ არ ეძებდი თამარის აკლდამას აგერ არის აკლდამა მიაქცი ყურადღება არსად არ არის ოია მან თამარის აკლდამა იცით რამდენი ძახისო აქ არის იქ არის იქ არისო არსად არ არის სადაც გითხარით იქ არის რა არ მჭირდება არავის თამარის აკლდამის გამოჩენა ვიცი უკვე სადაც არის გესმით აბა თქვენ კარგად დროებით